მოგეს ალბომით მეგობრებო. თქვენს წინაშია Movie Book Travel Lovers-ის გუნდი. ეს კი არის ჩვენი მორიგი ვიდეო ოფიციალურ YouTube არხზე. დღეს წარმოგიდგენთ ვიდეოს დეკადის ტოპათი ანიმე ჟანრის ფილმზე 2010 წლიდან 2019 წლის ჩათვლით. სიტყვა ანიმე ჩვეულებრივ გამოიყენება იაპონიაში შექმნილი ანიმაციის აღსანიშნავად. მისი სიუჟეტები მოიცავს თითქმის ყველა ჟანრს, მაგრამ განსაკუთრებით პოპულარულია ფანტასტიკა და რომანტიკული კომედიები. ასევე ხშირად დაფუძნებულია ისინი რომელიმე წიგნის, იაპონური კომიქსის სახელად მანგას, ან კომპიუტერული თამაშის სიუჟეტზე. მანამ დავიწყებდეთ ვიდეო განხილვას, თხოვნა გვექნება რათა გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაკლიკოთ ზარის ღილაკს, რომ პირველებმა იხილოთ ყოველი ჩვენი ახალი ვიდეო. ასევე დააფიქსირეთ კომენტარებში, თუ რა სახის ვიდეოებს ისურვებდით შემდეგში. მაშასე, ვიწყებთ. მეათე პოზიციაზეა ფილმი ხმის ფორმა. ნაოკო იამადას რეჟისორობით შექმნილი ეს ფილმი მოიცავს ფართო სპექტრს დღევანდელობაში არსებული პრობლემებისა. უნარ შეზღუდული გოგონა, რომელიც ხდება ბულინგის მსხვერპლი თანაკლასელის მხრიდან. ფილმი წინვალი დაჩვენებს იმას, თუ როგორ შეიძლება გახდე გარიყული ყველასგან, თუმცა სიკეთე, რომელიც გულში აქვს ადამიანს, არასოდეს დაკარგავს თავის გზას. ასევე რეჟისორმა კარგად გადმოსცა დამოკიდებულება თანატოლებს შორის, თუ როგორ ეპყრობიან ზოგადად მოსწავლეები ერთმანეთს და რა სახის დამოკიდებულება არსებობს მათ შორის. ანიმეში ხაზი გაესვა სუიციდის პრობლემატიკასაც, რაც მისაღებია, რადგან ამ ასახში სამწუხაროდ უამრავი ბავშვი ასრულებს სიცოცხლეს თვითმკვლელობით, სწორედ ბულინგისა და მისდამი უხეშად დამოკიდებულების გამო. ანიმე საკმაოდ კარგად არის კონსტრუირებული, აღსანიშნავია მისი დახვეწილი სცენარი და რეჟისურა. მეცხრე პოზიციაზეა მინდა შენი პანკრეასი შევჭამო. იმდენად საინტერესო სახელი აქვს ამ ანიმეს, რომ შეუძლებელია არ იქცეს ის დიდი ინტერესის საგნად. მთელი ფილმი ელოდები იმ მნიშვნელოვან მომენტს, როდის შეჭამს მთავარი პერსონაჟი მეორე პერსონაჟის პანკრეას, თუმცა შეჭამს თუ არა ის პანკრეას, ამას უყურებთ და შემდეგ გაიგებთ. ეს არის საკმაოდ კარგად სანახავი ანიმე, სადაც დღესდღეობით დაუძლეველი დაავადების პრობლემატიკა არის წინაპლანზე წამოწეული. ასევე საინტერესოდ ვითარდება მთავარი პერსონაჟების ურთიერთობა, ინტროვერტი ბიჭისა და ექსტრავერტი გოგონას, რომელიც ცდილობს თავისი სურვილების ასრულებას. საინტერესოა ისიც, რომ რეჟისორი აშკარად დიდად იყო ინსპირირებული ეგზიუპერის მიერ შექმნილი პერსონაჟით პატარა პრინცით, რაც კარგად გამოიყენა ფილმის ხაზის განსავითარებლად. მეორე პოზიციაზეა ფილმი წერილი მომოს. ჰაროიუკი ოკიურას ერთ რამე დღის სამსახელის წარმოთქმა, ეს ანიმე საკმაოდ კარგი გამოუვიდა. რა ხდება მაშინ, როდესაც შენს გარშემო ჩნდებიან არსებები თანციდან წარმოგზავნილი და მათ მხოლოდ შენ ხედავ? საოცარია რა, სწორედ ესეთი სიუჟეტი აქვს ამ ანიმეს. ახალგაზრდა გოგონას ისტორიაა, რომელიც ვერ პატიობს საკუთარ თავს მხოლოდ სამი სიტყვის თქმას მამისთვის: მე შენ მეზიზღები. ანიმე სავსეა სახალისო სცენებით, საყვარელი პერსონაჟებითა და ჯანსაღი იუმორით, თუმცა ამავდროულად ის საკმაოდ დიდ სევდასაც ატარებს. ანიმე გვაჩვენებს იმას, რომ იმიერ და ამიერ სამყაროს შორის გავლებული ხაზი ნამდვილად არსებობს და ჩვენ იმაზე ახლოს ვართ ერთმანეთთან, ვიდრე ზოგადად წარმოგვიდგენია. მეშვიდე პოზიციაზეა არიეტის საიდუმლო სამყარო. ჰაიაო მიაძაკის სცენარით შექმნილი ეს ანიმე არ დაგტოვებთ გულნატკენს არავის. ეს არის ისტორია პატარა ადამიანებზე და პატარა გოგონაზე, სახელად არიეტიზე. ამ შემთხვევაში წინაპლანზე რეჟისორებმა და სცენარისტებმა წამოწიეს განსხვავებულობის პრობლემატიკა და ის, თუ როგორ უჭირს ადამიანს ამასთან შეგუება. მოსამსახურის პერსონაჟი ხომ საერთოდ ცალკე ფენომენია. ამავდროულად ამ ფილმმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი პრობლემატიკას, რომელსაც ავადობა ჰქვია ახალგაზრდა თაობაში. ძალიან ლამაზი ანიმეა, თვალებს რომ ახარებს ისეთი. ასე რომ თუ გსურთ შაქრის ნატეხზე სანადირო წასვლა არიეტისთან ერთად, დღესვე ჩაუჯექით ამ ანიმეს. მეექვსე პოზიციაზეა ბიჭუნა და მონსტრი. მამორუ ჰოსოდას ეს ანიმე გამოირჩევა ზუსტად იმ ელემენტებით, რაც ასე ძალიან გვიყვარს ანიმეებში. აქ შეხვდებით ფენტეზისა და რეალური სამყაროს ელემენტებს, საოცარი ძალის მქონე ადამიანებსა და შთამბეჭდავ პერსონაჟებს. აღსანიშნავია, რომ მამორუ ჰოსოდა ნამდვილად გახდა ერთ-ერთი საუკეთესო ანიმეების რეჟისორი. მისი თითქმის ყველა ახალი ანიმე არის აღნიშნვის ღირსი. ამ ანიმეში კარგად დავინახეთ მამორუს დიდი სიმპათია ჰერმან მელვილის წიგნისადმი, კერძოდ მელვილის მიერ შექმნილი პერსონაჟის მობი დიკისადმი. ანიმე გაჯერებულია ამ წიგნისადმი სიმპათიის გამოხატვის ელემენტებით. ასევე საოცარი პერსონაჟია დათვი, რომელიც აუცილებლად მოგილბობთ გულს და თან გაგამხიარულებთ.
მეხუთე პოზიციაზეა როდესაც იქ მარნი იყო. სტუდია გიბლის ერთ-ერთი საუკეთესო ანიმეა თქვენს წინაშე წარმოდგენილი. ეს არის საოცრად თბილი ისტორია გოგონაზე, რომელმაც ყველა მნიშვნელოვანი ადამიანი დაკარგა ცხოვრებაში. ამის გამო კი ის უბედურად გრძნობს თავს იმ ოჯახში, სადაც ამჟამად იზრდება. საოცრად თბილი ანიმეა მისტიკის ელემენტებითა და შთამბეჭდავი ისტორიით. თითოეულ სცენაში ახალ ამბავს იგებ მარნის შესახებ და საბოლოოდ რეჟისორი ანიმეს ძალიან საინტერესო ტვისტით ასრულებს. ანიმეში კარგად არის გადმოცემული დამოკიდებულება მშობლებსა და შვილებს შორის. შვილები მშობლების სიყვარულით უნდა აღიზარდოს და არა მისგან შორს. შორს აღზრდას თან სდევს აღზრდელთან დაკავშირებული პრობლემატიკა და მათი მოპყრობა ბავშვისადმი. სწორედ ამ თემატიკას ეხმიანება ეს ანიმე. ფილმის სიკარგე აღინიშნა ოსკარის ერთი ნომინაციითაც, საუკეთესო ანიმაციური ფილმის კატეგორიაში. მეოთხე პოზიციაზეა ქარი მატულობს. კაცი, რომელმაც შექმნა ეპოქა და უბრალოდ სრულიად სხვა სიმაღლეზე აიყვანა ეს ჟანრი, ჰაიაო მიაძაკიმ ამ დეკადაშიც გაგვანებივრა შთამბეჭდავი ანიმეთი. ბიოგრაფიული ანიმე ძირო ხორიკოსიზე, იაპონელ ავიაკონსტრუქტორზე ნამდვილად არ გამოდგა ორიგო. ეს არის ულამაზესი ანიმე სწორედ ისეთი მიაძაკის რომ შეეფერება, უკარგესი მუსიკალური აკომპანირებითა და ოპერატურით. ყოველთვის ღირს საკუთარი ოცნების დევნა, სწორედ ამას გვასწავლის ეს ანიმე. ერთი სიტყვით, მიაძაკიმ უდიდესი პატივი მიაგო ძიროს ანიმეთი. ესეც ხომ ფილმი არ არის და აიქირავა მსახიობი და ათამაშო როლი. მან მთელი სამყარო შექმნა და გააცოცხლა ანიმირებული ძირო. ერთადერთი რაც აქვს ანიმეს მინუსი არის ის, რომ შიგადაში ხდება მოსაბეზრებელი განმეორებადი იდეის მქონე სცენები. სხვა მხრივ, ის საოცარია. მანამ შემოგთავაზებდეთ სამეულს, უნდა ჩამოვთვალოთ რამდენიმე დეკადის ღირებული ანიმე, რომლებიც ვერ მოხვდნენ ათეულში. ესენია: その子は 亡くなったのよ。 シェンク! シェン! 100% の 晴れ女? 雨。地震。でも、増えてくれたらいいな。言うこと聞く？მესამე პოზიციაზეა შენი სახელი. მამორო ჰოსოდასთან ერთად მაკოტო სინკაი უდიდესი წვლილი შეიტანა იმაში, რომ ეს დეკადა კარგი ანიმეებით მდიდარი ყოფილიყო. ერთ-ერთი ასეთი გამორჩეული ფილმია წარმოდგენილი თქვენს წინაშე, ოღონდ ამჯერად მაკოტო სინკაის შემოქმედებიდან. საოცარი ისტორიის, უცნაური სიუჟეტისა და ძალიან საინტერესო პერსონაჟების მქონე ანიმეა. რა ხდება მაშინ, როდესაც იგებ, რომ სრულიად უცხო ადამიანთან გაქვს უდიდესი კავშირი, შენ მასთან საკუთარ სხეულს ცვლი და ცხოვრობ მისი ცხოვრება. თუმცა ეს ყველაფერი ერთ დღესაც ისევე ქრება როგორც დაიწყო. შესაბამისად ამ ყველაფრის გამოძიების დროს უამრავ საინტერესო რამეს წააწყდებით. საოცრად ლამაზი და ფერადი ანიმეა, ულამაზესი სცენებითა და ოპერატურით, ერთ-ერთი საუკეთესო ამ დეკადაში. მეორე პოზიციაზეა მგლიშვილები ამე და იუკი. მამორო ჰოსოდას კიდევ ერთი გამორჩეული ნამუშევარია ამჯერად თქვენს წინაშე. ეს არის ანიმე, რომელსაც თავისუფლად შეუძლია დაიკვეხნოს საუკეთესოობის სტატუსით. ეს არის ისტორია მგელკაცას, უბრალო გოგონასა და მათი შვილების შესახებ. ადამიანის ბუნება არის წარმოჩენილი ბწყინვალედ ფილმში. ჩვენში ორი საწყისი ცხოვრობს, ცხოველისა და ადამიანის. გარდატეხა კი სწორედ მაშინ ხდება, როდესაც ვიზრდებით და საბოლოოდ ყალიბდება ჩვენში ჩვენი რაობის ნამდვილი სახე. ერთი სიტყვით, რაღაცით იუნგისა და ჰერმან ჰესეს ტრამვალის მგლის ინსპირაციას ჩანს. სწორედ ამისა და იუკის ცხოვრებაზეა ეს ფილმი და მათ გარდატეხაზე. აღსანიშნავია მარტოხელა დედის ხაზიც, რომელმაც თავისი ჯაფით უამრავი რამ შეძლო და გამოზარდა შვილები. ასევე მეზობლების ფენომენიც ძალიან კარგად არის გადმოცემული. ერთი სიტყვით, შთამბეჭდავი ანიმეა. პირველ პოზიციაზეა პრინცესა კაგუიას ამბავი. ეს ანიმე დამსახურებულად იკავებს ამ პოზიციას. ან ისაო ტაკაჰატას ანიმე როგორ შეიძლება და ყოფილიყო ამაზე ნაკლები. ამ საოცარმა რეჟისორმა ჯერ კიდევ ციცინათელების სასაფლაო გვაჩუქა. ახლა კი პრინცესა კაგუიას ამბავით თან დაურთო. ეს იქცა მის უკანასკნელ ნამუშევრად, რადგან ის 82 წლის ასაკში გარდაიცვალა. თითქოს ამ ანიმეთი რეჟისორი გვემშვიდობებოდა კიდეც. მთელი ფილმი ატარებს იმის ასს, რომ საბოლოოდ მაინც იქ ბრუნდებით, რითაც დაიწყო ყველაფერი. ამ სამყაროში ვერავინ დარჩება სამუდამოდ, რაც არ
ჰქონდა დიდი სურვილი და სწრაფვა იყოს ამისი. კაგუიაც სწორედ ამ ბუნებრივი კანონის მსხვერპლია. ანიმე მდიდარია ბუდისტური მოძღვრების ელემენტებით და ცხოვრებისეული სიბრძნეებით. საოცარი სცენარის შექმნა ისაო ტაკაჰატამ თითქოს გული უგრძნობდა მისი წასვლის შესახებ და სურდა იდეალურად დაუმშვიდობოდა თავის მაყურებლებს. ანიმე შესრულებულია ძველი იაპონელი მხატვრების სტილში და საოცარ შთაბეჭდილებას ტოვებს მაყურებელზე. ასევე ფილმის სიკარგე ოსკარის ნომინაციითაც აღინიშნა. ერთი სიტყვით, განისვენეს ასუფეველში ისაო ჩვენ კი შეინამუშორებით მუდამ გვემახსოვრები. ამით დასრულდა ჩვენი მორიგი ათეული, მეგობრებო, სენტიმენტალურ ნოტაზე. იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დალაიქეთ ის, დაწერეთ კომენტარები და გვითხარით, რამდენად ეთანხმებით ამ ათეულს. მადლობა რომ იყავით ჩვენთან, ჩვენ სულ მერ დაგიბრუნდებით ახალი, უფრო საინტერესო სიახლეებით.